თუ თქვენ ხშირად ხდებით ენერგოვამპირების მსხვერპლი, ამას თავისი ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზები აქვს და ეს მიზეზები თქვენშია, თქვენ წარმოიდგინეთ, არა მასში, ის არის რაც არის, მაგრამ შენ რატომ გემართება ეს? ვიღაცას ემართება, ვიღაცას არ ემართება. თუ გინდა გაიგო, რატომ, რა გემართება, რა მიზეზებია შენში, რომ ამ ენერგოვამპირებს იზიდავ, და მარტო გაგებას რა აზრი აქვს, უნდა განთავისუფლდე კიდეც ამ მიზეზებისაგან, მაშინ თუ გინდა, ხო? მაშინ შემოგვერთდი პროგრამაში ენერგოვამპირებისაგან თავდაცვა. დღეს ბოლო დღეა ამ პროგრამაზე ფასდაკლების, 100 ლარის ნაცვლად 20 ლარად. შემოგვერთდით.